მე ერთი რამე მაწუხებს მარად. ვაი თუ მოუკვდე ლოგინში წყნარად. ვაი თუ მოუკვდე ნელ-ნელა ნაზად ჭკნარი უსულო ყვავილის მსგავსად და როგორც ქრება სანთელი მკრთალი. მეც ისე მოუკვდე და ხუჭო თვალი. Арасети арсурсикот. Меминда мокуде брцолит, читилит. Сурс мухави кушеулигали мапобдес мехи, мглечдес григали, титан клдет муцоде узармазари ром цада мицашев зра санзари. Росадахи цмеухелит халхи ахсткеба мкла мухлели. Дрошებს დააწერს თავისუფლებას და ცა დროშები დაიღრუბლება როცა მტრის რისხვა ხალხს გასახარად ყოველი მხრიდან დახკრავს ნაღარა იქ ჩემი სისხლი დაიქცეს წმინდა მე იმ ბრძოლაში სიკვდილი ვინდა და რომ მომხვდება ბასრი მახვილი უკანასკნელი ჩემი ძახილი დე დაიკარგოს ქვემეხთა ხმაში და გაქაფული ცხენებით მაშინ ჩემს მკვდარ სხეულზე გადითქარონ ღონ ჩამძახონ სასიხარულო მტრის დამარცხების ხმა დარხეული დე გადიქელოს ჩემი სხეული შემდეგ იქნება დაღუპულთკლოვაც შემდეგ შეკრებენ ჩემ ზვალთა გროვას ქარის ზუზუმში დროშებს გაშლიან დროშებს ებლებად შავი არშია და დაგუმარხავენ სუყველას ერთად მათ ვინც გატეხა სიმაგრე მტერთა ვინც საოცნებო დროშა გაშალა თავისუფლებას ვინც ემალსო